Ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია სოფელ დიცთან მართულ ხართების გავლების პროცესს აკურდება. ქართული მხარე კი რუსეთის ფედერაციას მოუწოდებს საოკუპაციო ხაზის გასწრივ მართულ ხართების გავლების უკანონო პროცესში შეწყვიტოს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევის საკითხზე რეაგირებას დიპლომატიური გზით აპირებს. აღნიშნულ თემაზე 31 მაისს ერგნეთში ინციდენტების პრევენციის და მასზე რეაგირების ჯგუფის შეხვედრაზე იმსჯელებენ. ივნისის ბოლოს კი საზღვრის გადმოწევის საკითხის ჟენევის დისკუსიების ფორმატში განხილვაც იგეგმება. Რუსმა სამხედროებმა ოკუპირებული ტერიტორიის მოსაზღვრედ მდებარე სოფლებთან დიცსა და დვანთან ეგრეთ წოდებული საზღვარი სამი დღის წინ გადმოწიეს. ისინი სასაზღვრო ნაგებობებს დიცში გუშინ მთელი დღის განმავლობაში ამონტაჟებდნენ. დღეს კი ეგრეთ წოდებულ ახალ საზღვართან ამ დრომდე არავინ გამოჩენილა.